მოკლედ დაგიბრუნდით ძვირფას ოტელი მაყურებლობა და შემოგიერთდით სტუმრებთან ერთად, ასე რომ გადაცემის დასრულებამდე უფრო და უფრო ცოტა დრო რჩება, შესაბამისად თითოეულ წამს გამოვიყენებ ნაყოფიერად და წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმრებს. ახალგაზრდული ცენტრის დირექტორი ნატალი პატარიძე, რომელიც გადაცემის არაერთგზის სტუმარი ყოფილა წარსულში, როგორც ხედავთ, აწმყოშიც სტუმრობს და მომავალშიც გვესტუმრება. მოგესალმები ნატალი, ძალიან მიხარია რომ ხართ დღეს გადაცემის სტუმარი, მით უმეტეს იუბილარი ბრძანდები ხო, როგორც მარკ ცუკენბერგმა შეგვახსენა. ასე რომ გილოცავ, ბევრი წარმატება მინდა იყოს შენს პირად აქტივზე და ის თითოეული ნიუანსი, რაც ქალური ბედნიერებისთვის აუცილებელია. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. რაც შეეხება გადაცემის ორ სტუმარს, სოფო ფირცხალაიშვილი, საბალეტო სკოლის პედაგოგი, ქორეოგრაფი, მოგესალმები სოფო, მიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად, და გიორგი ბუხაიძე, ლათინოამერიკული ცეკვების სტუდიის ქორეოგრაფი. გიორგი, მოგესალმებით თქვენც. მადლობა, რომ ხართ გადაცემის სტუმრები და შესაბამისად ქუთაისის ახალგაზრდული ცენტრის აქტივობები თითქმის არ დარჩენილა ჩვენს მიერ უყურადღებოთ. ძალიან მიხარია რომ კლავაც საინტერესო, ესე რომ ვთქვათ, მოვლენებით არის დატვირთული, მოკლედ პარიზული ვოიაჟები და რა არაერთი საინტერესო სიახლე. ასე რომ ნატალი, დავიწყოთ თქვენით. ბოლო ვიზიტის შემდგომ, მოკლედ 9 აპრილამდე, რა კარგი მოვლენები იყო დაფიქსირდა ახალგაზრდულ ცენტრში გვიანბები? პირველ რიგში დიდი მადლობა, თქვენ მართლაც განსაკუთრებულ მხარდაჭერას გრძნობთ ყოველთვის თქვენგან და ეს მისასალმებელია და დასაფასებელი. რაც შეეხება ახალგაზრდული ცენტრის აქტივობებს, აი პარიზში ვიყავით ორი კვირის წინ, სადაც იმყოფებოდა ახალგაზრდული ცენტრის სამხატვრო სკოლა და ვოკალური სტუდია. მოწეული გვყავდა იქ მოყოფი დიასპორა, რომელიც წლებია იქ ცხოვრობენ, და ასევე საელჩო, საკონსულო, ინფორმაციული მხარდამჭერ და კოორდინატორი იყო ახალგაზრდა ელჩი მერი უნგრელიძე, რომელიც არის არაჩვეულებრივი გოგო და მართლაც საოცარი წარმომადგენლობა ყავს საქართველოს საფრანგეთში. რაღაც ერთგვარი ტრადიციების განგრძელებლები არიან იმ ინტელექტუალური რესურსის და იმ თაობის, რომლითაც ყოველთვის გამოირჩეოდა საფრანგეთში ქართული დიასპორა. ექვთიმედან რო დავიღოთ, და მე მგონი ყველა მიცის ის სახელები და გვარები, რომელიც შემოინახეს საფრანგეთში ქართული ისტორია და საქართველოს ისტორია. რაც შეეხება იქ გამართულ გამოფენას, ეს ეხებოდა ქუთაისის პარიზის ურთიერთობებს და გაჟღერებული იყო საარქივო მასალებზე დაყრდნობით, რა ურთიერთობა ჰქონდა ორსაუკუნოვანი ამ ქალაქს. და ძალიან საინტერესო ინფორმაციები მოაწოდეთ იმ ყოფ აუდიტორიას და რა თქმა უნდა ეს სასახული იყო მთელი სულისკვეთება და იდეა გამოფენაში და რეპორტუარში. ანუ ძალიან დიდი მისიით იყავით წაბრძანებული ხო ამ პარიზში, ხო, რაღაც ქუთაისის პარიზში. მაგრამ ჩვენთვის ძალიან სასიამოვნო სიურპრიზი იყო და მოულოდნელი აბსოლუტურად, როდესაც ფრანგული გამომცემლობის დირექტორმა, რომელიც აუდიტორიაში იმყოფებოდა, შემოგვთავაზა პირველად ითარგმნა გამომცემლობა მედუზას მიერ ქართული ზღაპრები და კერძოდ გვრიც გააფორმებს ქუთაისის ახალგაზრდული ცენტრის მოსწავლები ილუსტრაციებით. შემდეგ მიწვეულები არიან ფრანგული წიგნის ბაზრობაზე, სტენდი ექნება ამ გამომცემლობას და სხვა შემოთავაზებებიც მივიღეთ ასევე ლევილში მომავალში ფესტივალის გამართვის და ასე შემდეგ. მაგრამ ვიდრე რაღაცნაირად ისე არ ვიცი რა დავარქვა, კარმულად თუ როგორ იყო, რაღაცა თანმიმდევრულად მიეწყო ეს წარმატებები. როგორც კი ჩამოვედით ორ დღეშივე, გიორგი, რაღაცნაირად შემოგვაგება ახალგაზრდული ცენტრის ლათინოამერიკული ცეკვების სტუდიის წარმატება, სამი პირველი ადგილით და ორი მეორე ადგილით, და რაღაცნაირად ესა გვირგვინი დაედგა, რაღაცა შეიკრა კვანძი. პირველად საბალეტო სკოლამ, ქუთაისის საბალეტო სკოლამ ახალგაზრდული ცენტრის მიმართულებით გრან-პრი აიღო და ამავდროულად რეგიონში საბალეტო ხელოვნების განვითარებისთვის შეტანილი განვითარების წვლილისთვის სპეციალური ჯილდო. რა თქმა უნდა, რაც აი ძალიან ბევრი შრომის, უძილოღამის, ოღონდ პირდაპირ მნიშვნელობით ვამბობ, ხო, ნამდვილად ბევრი ნერვიულობის, ემოციის დამსახურება და უფრო კონკრეტულად რა თქმა უნდა გადაცემის სტუმრებსაც მივიღოთ ნატალი საშუალება. მე ვიცი თქვენი ემოციები და ენერგიები და უკიდე განაც შეგიძლიათ საყოლა საქმეებზე ვისაუბროთ, მაგრამ სოფო, მოგესალმები კიდევ ერთხელ. მოდით ვისაუბროთ ხო საბალეტო სკოლის შესახებ. რამდენად ამაყობთ, რამდენად დიდი წარმატება გაქვთ, როგორია დაინტერესება და მოკლედ როგორ ამაყობთ თქვენი აღსაზრდელები? და ნატალი აღნიშნა, რომ შეტანილი წვლილისთვისაც ამჯერად დაჯილდოვდით და მოკლედ სრულიად წარმატებები თქვენს, ესე რომ ვთქვათ, საქმიანობის შედეგად მოიპოვეთ, ასე რომ გილოცოთ სამივე თქვენთაგანს და მოდით ვისაუბროთ საბალეტო სკოლის შესახებ. დიდი მადლობა.
მადლობა მოწვევისთვის. ნამდვილად ვამაყობთ, იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ ძალიან დიდი ხნის საბალეტო სკოლა ჩამოყალიბებული ხუთაიში, ჩვენ ვართ მხოლოდ 5 წელია, რაც ვარსებობთ და ამ 5 წლის მანძილზე ჩვენ მივახციეთ ისეთ შედეგს, რასაც ქვია ფესტივალზე მოპოვებული გრან-პრი და საუკეთესო შესრულებისთვის დაჯილდოებული ბავშვების შედეგი. რა თქმა უნდა, ძალიან კმაყოფილები ვართ ამ ფესტივალით, იმიტომ რომ საკმაოდ კონკურენტუნარიანი გარემო იყო. ეს არისო მთელი საქართველოს მასშტაბით ღებულობდნენ ბავშვები და სტუდიები მონაწილეობას და ნამდვილად გამოგვარჩიეს ძალიან ბევრ სტუდიას და სკოლას შორის და ეს ნამდვილად მეამაყება და ჩვენთვის ეს არის და ძალიან დიდ მოტივაციასაც გასცემს. მოტივაციას რა თქმა უნდა, როგორც პედაგოგისთვის პირადად ჩვენთვის, ასევე ბავშვებისთვის, ბავშვები უფრო მეტ ინდომებენ, უფრო მეტი მოტივაცია იქნება იმისთვის, რომ მეტი გააკეთდეს და ამით ნამდვილად აღჩერდებით, გეგმები ძალიან ბევრი გვაქვს, წინ ვიხედებით, ძალიან ბევრი დასახული ბიზნესი გვაქვს და იმედია, რომ აი ეს ყველაფერი თანხვედრაში იქნება და მივახცევს სასურველს მიზანს. დიახ, სოფო, როგორც თქვენ ბრძანეთ, საბალეტო სკოლა სულ რაღაც 5 წლის არის, მაგრამ თუ კი გავახსენებთ და დავბრუნდებით უფრო წარსულში, ანუ წლიდან წლამდე დაინტერესება რამდენად გაიზარდა და როგორ ფიქრობთ, რას უჭირთ ზოგადად მშობლებს, როდესაც ქალაქში არის ესეთი კარგი შესაძლებლობა, როგორად უნდა გამოიყენონ? მინდა გითხრათ, გახსნის დღიდანვე ძალიან დიდი დაინტერესება იყო. ბავშვების რაოდენობა ნამდვილად იყო ისეთი, მოულოდნელი კონტინგენტი მოვაწყდა ბავშვების წლიდან წლამდე. რა თქმა უნდა, ვიზრდებით, რა თქმა უნდა, ჩვენ ახალი ფილიალი გვაქვს ასევე გახსნილი, იქაც საკმაოდ დიდი დაინტერესება არის მშობლების, ღებულობთ პატარებს, ვზრდით და მე რა თქმა უნდა უკვე დიდ სცენაზე შედეგებით შედეგები უფრო მეც მოწმობს, ნამდვილად. როდესაც ვსაუბრობ პატარებზე, ზოგადად რომელი ასაკიდან არის რეკომენდებული? რეკომენდირებული არის 5 წლის, 4 წლის ბავშვებსაც ვხედავთ, 4-5 წლის ბავშვები მოდიან და რა თქმა უნდა ეტაპობრივად იზრდება დატვირთვა ის, რაც ჩვენ გვჭირდება და რა თქმა უნდა ყველა ვერუძლებს ამ დატვირთვას, ზოგი რომ ხდება, რომ მის ბავშვი ვერ ახერხებს, ან ნუ არ შეუძლია, რა თქმა უნდა ეს წლიდან წლამდე მე ჩნდება და ყველაზე ძლიერები ქრჩებიან. თუმცა რამდენი არიან პროცენტულადან 100%-დან ეს ძლიერები, რამდენმა გაუძლო და რამდენი მოკლებათ ბოლომდე? ანუ პროცენტულად როგორ გითხრათ, ნახევარი მაინც ქრჩება, იმიტომ რომ კარგი შედეგია, ხო? ნამდვილად. ამის გარდა მოუსწრებ მომდენებს და ჩვენ გვყავს სტიპენდიანტებიც, TBC ბანკის სტიპენდიანტები, რომლებიც ნამდვილად გამორჩეულად კარგი ბავშვები არიან და გამორჩეული შრომისუნარიანობით არიან გამორჩეულები ზუსტადაც, რომ გარდა ამ ბავშვებისა ყავს კიდე ასევე წარმოსაჩენად ძალიან კარგი ბავშვები და რა თქმა უნდა მომავალში ისინიც თავის სიტყვას იტყვიან და მე ამის იმ და ეს სიტყვის სათმელად მე დარწმუნებულია, რომ არაერთი შანსი მოგეცემოთ, როგორც საქართველოში, ასევე მის ფარგლებს გარეთ და როგორც ხედავ, გიორგი მოიწყნა და შეგადაში გიგიმის კიდე, ცეცი რომ გიორგი მაპატია, ჯელტონობა გამოიჩინა და მან ქალბატონებს მიუეცი საშუალება, საკუთარი მოსაზრება გაეზიარებინათ. მოგესალმები კიდევ ერთხელ, მიხარია, როგორც ნატალიმა აღნიშნა, რესპუბლიკურ კონკურსში სპორტულ ცეკვებში საპრიზო ადგილები მოიპოვეთ, ასე რომ მოდით ვისაუბროთ, ხო, აი ამ წარმატებებზე და მის წინარე პერიოდზე. დიახ, თბილისში ჩატარდა ეს ჩემპიონატი, საქართველოს ჩემპიონატი იყო, ძალიან ძლიერი მონაწილეები გამოდიოდნენ და 5 მონაწილეთ ვიღავით წარდგენილი. სულ რაღაც, 5 წლის არის საბალეტო სკოლა, თქვენ 5 მონაწილეთ ვიღავით წარდგენილი. 5 მონაწილიდან 3 პირველი ადგილი ავიღეთ და 2 მეორე. ალბათ ელოდი ხო გამარჯვებას, თუ თითოეულ მათგანში ეს წარმატებები საერთოდაც ვერ. მოდი უფრო ცალ თუ ისაუბრებ ხო ლათინო ამერიკული ცეკვების სტუდიის შესახებ, რომ წარმოდგენა შეექმნათ მათ, ვინც ჯერ კიდე არ იცის. ესე იგი ჩვენც მეოთხე წელია რაც ვართ აქ კინოთეატრ ლიგოში ახალგაზრდულ ცენტრში მოღვაწეობთ. მეოთხე წლის განმავლობაში უკვე ასე თუ ისე შედეგები დავტევით. წლიურად ვატარებთ კონკურსებს საქართველოში და ქუთაისში, სადაც ჩვენი მოსწავლეები იღებენ მონაწილეობებს. ეხლაც 14-ში აპრილს ქუთაისში გვაქვს კონკურსი, სადაც ჩვენი მოსწავლეები უკვე 10 მოსწავლით გამოდიოდა კონკურსში. გაზარდე ხო რაოდენობა გააორმაგე? რა სიტყვა ზოგადად შენს აღსაზრდელებზე და
რამდენად კარგი თაობა, ნიჭიერი თაობა, კონკურენტუნარიანი თაობა და რამდენად მოდურია ზოგადად ლათინოამერიკული ცეკვები დღეს. წლიდან წამდე ყოველთვის იზრდება მონაწილეების რაოდენობა კონკურსებშიც, მოსწავლეებშიც და რამ ნახოთ აა კონკურსებზე რა შედეგებს დავდეთაც. თუმცა ალბათ ვდიახ თქვენი ძალიან აუცილებლად შემოგეჭრებით გიორგის ოჯახი არის საერთოდ დასავლეთ საქართველოში ამ კულტურის შემოვლინდა. 20 წელი პიონერები ხო? ხაიძემმა დაიწყეს სპორტული ცეკვების ფედერაცია ჩამოაყალიბეს ამ სტუდიის რაღაცა დაარსება აბსოლუტურად მათ ანგარიშია გიორგი. გიორგიმ უკვე ეს ტრადიციები და გამოცდილება მოიტანა ახალგაზრდულ ცენტრში. მიეცით ხო შესაძლებლობა ეს გენეტიკური სიყვარულები და ნიჭები რომ მოიტანა ჩვენამდე. თუმცა ჩვენს მეზობლად არის იქვე სტუდია ელიტაც და ასე რომ გვერდით დარბაში ასე რომ ყველა ერთად ვართ ახლა. ერთ ლოკაციაში ფაქტიურად გიორგი ალბათ თქვენი უფრო შემდგომი ამოცადები და მიზნები რაში მდგომარეობს? პირველ რიგში ანუ 14-ში ახლა ჩემპიონატზე უნდა ვიყოთ რაც შეიძლება მეტი პირველი ადგილი. აჰა. ხოლოდ ეგ შედის ამ ეტაპზე. ჯერჯერობით ხო. შემდეგ არის კავკასიის თასი არის თბილისში, მაისში და შემდეგ ბათუმის ტურნირი არის საერთაშორისო. ძალიან საინტერესოა. ნატალი, ზოგადად ახალგაზრდული ცენტრის ანუ ამ სეზონს რამდენად წარმატებულად შეაფასებ და რა შედის შემდგომ თქვენს გამოწვევებში და მორიგ აქტიულობის გასვლაში? ჩვენ ბოლოს შევაფასებ იმით. თავშეიკავე? გვაქ ლილიკონემსაძის შემოქმედებითი საღამო დაგეგმილი, რომ პირველად გაჟღერდება ქუთაისში ლილიკონემსაძის საბავშვო სიმღერები. ჩვენი ვოკალური სტუდიის მიერ სასკოლო ბულინგის თემაზე თბილისში გვექნება სამხატვრო აკადემიაში გამოფენა. ძალიან ბევრი აქტივობა გვაქვს, ჯერ კიდევ პროექტი წინ დაგეგმილი, ამიტომ შეჯამებას რაღაცნაირად ხავ. თუმცა კარგად მიმდინარეობს, ხო? აი ეს ციკლური აქტივობა. საწყისის უკმა ფილო ნამდვილად არ ვარ, ამოსუნთქვა ვერ მოასწარი პაუზა და სიხარულსა და სიგარულის შორის და ხო, ფიქრობ რა რაღაცა კარგი სტარტია გაზაფხულს. თუმცა ვიდრე დაგემშვიდობებით, ანუ ახალგაზრდული ცენტრის მისია, რაში მდგომარეობს, როგორ ფიქრობ? და უფრო მეტი გამოწვევები. თავის აზრობა. მისცეს მეტი გასაქანი, მისცეს მეტი ასპარეზი, მეტი შესაძლებლობები და აღმოაჩენინოს ახალი. ახალი და ინოვაციური აზროვნება ასწავლოს. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მე ყოველთვის ვამბობ, რომ ბალეტი იქნება ეს ვოკალი თუ სამხატვრო, არ აქვს მნიშვნელობა სფეროს, ჩემთვის მთავარია, რომ ჩვენი მოსწავლეები იყვნენ პირველ რიგში პასუხისმგებლიანი მოქალაქეები და შემდეგ იყვნენ იმ პროფესიის ღირსეული წარმომადგენლები, რომელსაც ისწავლობენ ახალგაზრდულ ცენტრში. საფორას ეტყვის თქვენს ახსაცდელებს ან შემდგომში უკვე პოტენციურ მოსწავლეებს? მეტყოდი, რომ რაც შეიძლება მეტი ჩართულობა გამოიჩინონ, იმიტომ რომ ეს სფერო არის ძალიან, არა იმიტომ რომ მე ვასწავლი ამას, ეს სფერო არის ის, რაც მოიცავს ყველაფერს ერთად, სინთეზია ყველაფრის, მუსიკალური განათლების, ეს არის რითმულობა, ეს არის ხელოვნება, ანუ ეს იქმნება ამ დროს ყველაფერი და დაწყებს ზოგი პრობლემებით მოდის, აქვს რაღაც პრობლემები, ამასაც ვასწორებთ რა თქმა უნდა და ვურჩევ, რომ რაც შეიძლება მეტი ჩაერთოს, იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან კარგ სამსახურს გაუწევენ თავიანთ შვილებს, მშობლებს. გიორგი, თქვენს მოსწავლეებს რას ეტყვით ამ პოტენციურ მოსწავლეებს? ესე იგი, პირველ რიგში ვურჩევ, რომ რაც შეიძლება ნაკლები სიზარმაცე ჰქონდეთ ძეგლის დროს. სამაც მოსწავლეები ყავს, გიორგი. მათი გამოცდილებიდან გამომდინარეათ თქვა. ხო, ვასწავით იმას, რა უნდა იზამოს. პირველ რიგში. დიახ. შემდეგ წარმატებებს უსურვებ ცხოვრებაში, მარკოცებით არ ხდება არაფერი და თითოეული კომპონენტისგან არის ხო შემდგარი ჩვენი ცხოვრება. მოკლედ, სტუმრებო, ძალიან დიდი მადლობა ნატალია, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ 9 აპრილს ფაქტიურად აღგვიქვი პირობა, რომ აისის ბოლოს უნდა გვეწვიო და შეაფასო. ხო თავს იკავებ ამ დროისთვის, შესაბამისად მე მოძალადე არა ვარ, ასე რომ დაგემშვიდობებით ამ დროისთვის და თუ კი რაიმე ისეთი საინტერესო არ მოხდება, რომ აისის ბოლომდე მოგიწევს, მოს რომ აისის ბოლოს გელოდებით. მოკლედ, პაემანიც დავნიშნეთ, ჩავნიშნეთ, ბედნიერ დღეს გისურვებთ. თქვენც ასე. წარმატებას გისურვებთ თქვენს მოსწავლეებთან, პოტენციურ მოსწავლეებთან და ის მიზნები, რომლებიც როგორც ნატალი მაღნიშნა, არაერთგზის ახალგაზრდულ ცენტს გააჩნია, პირნათლად შეგესრულებინოთ. დაგემშვიდობებით ამ დროისათვის, ნახვამდის. ძერფასო ტელემაყურებლებო, დღეისათვის მეც უნდა დაგემშვიდობოთ, გითხრათ, რომ ეს გადაცემა შუოთღე ქუთაისშია, რომელიც ყოველთვის ცდილობს მიმდინარე მოვლენები მოიტანოს თქვენამდე, მოიტანოს ზუსტად ისე და ობიექტურად, როგორც ეს ვითარდება და არანაირ შემთხვევაში არ ვიყოთ ესე მიკერძოებულები. ეს ტელეკომპანია მეგათივისთვის ერთ-ერთი საამაყოა, რამე თუ არაერთგზის აღმნიშვნელს, რომ აქ ძალიან ბევრი ჟანგბადია, რომელსაც გზნობს როგორც წამყვანი, დარწმუნებული ვარ ისე ჩემი თითოეული ძვირფასი სტუმარი, რომელიც მე ძალიან ძალიან მიყვარს. გადაცემის სტუმრებს კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ქუთაისის ახალგაზრდული ცენტრის დირექტორი ნატალი პატარი
Bukhaidze, Sofio Pirtsxalaishvili, Sabaleto Skolis Pedagog Koreografi, Georgi Bukhaidze, Latino-Amerikuli Tsakvebis Studiis